مورد مترجم دم درستم رو گید کرد کلاود من اسم خود اپیزوز تا چوتا تماشگاه تاچوی تماشه ویدیو سرانم از توی زیر دیسک اینه بی چابا گده تا خب رو گرمی تا اگوله بیوار تا شویده تا نخوطه خمید ها باز بیده شاید دیگه بولید چوتا کبال همازه اسیشتی کاری رو یقدی بلو بایو რო უზად სამი კარი რო იყო იყო ამიტომ ეს გავაკეთე ეს მეორე საათი ჩემი ოთახი მაქვს და აქ მაგ ლოგი მე უმოსწერი და აქ უძინა ან მომკი აი გიგი ოი გიგი წინა ვიდეო როგორ მოგეწონათ შემიფასეთ როგორი იყო და მე პატარა ფილმასაც გაჩვენეთ და ასევე თუ რამე ხმა გაიგონეთ არაფერია უბრალოდ თუთუბაში სამყავს და რაუშავს მოკრი არაიროდ ბიჭო წავედი ჰარტზე მიენი გიწოდეთ ექსპერტი ვარ ამ თამაშის ამიტომ სულ ყოველთვის ამ ბიბი არ ვიცით რა თქმა ისე
ერთად მოუკარგავთ შამზენეს ორისთვის და რაღაც ფუნქციონ და მე და ჰელინგ ფუნქციონი, რომელსაც გამოვიყენებ ალბათ. შაქრის ლეწამები ავყრებოთ ცოტ. შემდეგ კი ნიბიუაი მე კიდე ძილში შევა. ეს ამ ტიპო გოს დიფერმას. ტრიცული. შუკარ კენჯის. კენჯისკე. დაცო. აა, ეს იუბია. აა, ვიდეთ მაგრამ. მერე გავაკეთოთ რკინებიდან რამე თუ დაგჭირდება და ასევე ვახ, ჩემი კაია მათური. ვინები მოსწრები ეს თუ. ვახ, ცისხლი გადმოვიდა. სწორად მომიგიდო ცისხლი. ხოდა, ხოდა. ხოდა. ხაჭვიანია. ვახ, დაიქრიშენი. ამეთ მომიგიდოს ცისხლი. მოკვდა, ძველი და მინდო. ძველები კარგი. ნობა. ხმალი დავკრავტო. ჯობი არ გვინდა. ეი. უსტო. ой ты пилот что ли стой ну что ну что ли стой ну как это блин сейчас тут говорит кроме не смогут ну а вот раньше streams видео это really моди сахли да сахли я кидовия ასევე თუ გინდა ჩემგულთან გადავიღო ფრაქსმანი. უნდა მიწერთ კომენტარებში. აი, გუდიში შორდი ჩვენი ჩემი ფერამა პერმუშკა. ნუ რა გქონდა ეს? მე ახლა რა გქონდა მე ვიზე? აა, შეხვები და აბა. ერთი ორი რუფშიერა მომი. ასე ტიტი კინგომ ის იქნა შემოდივართ. შემოდივართ აქედან. შემოდივართ და კიდენ გავდივართ. როგორ მოგწუხოთ სახლის დიზაინი? გაჩვენებთ როგორ საერთოდ ბევრი რაღაც რა დამემატებია, ეხლა უნდა დავამატო შევქროლდეთ სახლში. აა, გავაკეთოთ ერთი ჩესტი. და გავაკეთოთ აა, მეტი არ ფერდება. ოიდე. ეს გოჩდოთ. აი, ვენი გაჩნოთ, შენი ხედი რომელიც აფეთქებულია მთლიანად. ხო? აქედან ანუ მაგალითად რა არის ეს ახტები? აქედან მოუწოდა. აი, ოი ფიშინგოდი. აქე თეზოვის. აა, თეზოვა წაიღეთ თეზოვ. წამოდი ვიდეოზეოთ, ვითევზავით და დავაყოლოთ ვიდეოს და დაგიბრუნდებით. ну это перевершове rt is riskarda да вроде ещё вот წავიდით ну хорошо вот ворело акаурово но мне сейчас დავკარგა მე დღინეთ მიმგზავრო онაც მაპი უნდა ვიშო და მაპი როგორ ეცდება აზრზე არო ჰმ ოკეი გათხოვაში და ეს ხორცოღაზე rt შიფანუ მწვარი ოკეი რაღაცა ჩაბ და ფინჩმენელია და მოდი არმინდა ის გიგიდება. მოვიდეთ. იქ რაღაცებს ავუმატე. წავალ ხელს მოჭრი მინიმუმ 20 წელს და აღგროვე მოზავე ხე ცოტა ბიუჯეტში. აა, გავაკეთოთ ამ ხეით. ვფიქრობ, რომ გავაკეთოთ. ორი დავაკეთოთ. ხის. გამოდი. აჰა. ლოი ჩვი რა მინდა ის დაწყოში მოვაქვს ის ნაღავია ნოს მოქვიქოთ და წვენს შიგნი ზონდს რა მომკალა ის და რა მომდა
იმსაში ზომდებს რა უნდა წერკა რომე მოიფიქრეთ ესეთ რაღაც გავაკეთოთ კლდიში გნით საწოლი ესხებით მჭდება აჰა ზო და მანდ მეკრება რაღაცა ინახული და ასევე მეორე პასუხი წავედი გავაკეთოთ კლდიში აი ამ გეწერა ქვეყნა დაარვაკ ცუდი ჯერეს დავიწყოთ ესე ეს აჰა ეს და ვიტი რახსავი მგონი მაღლა ჩვით. ვიღაც მქონია. მოდი სპოტიშით. გავაკეთებ წერახს და დაგი. სპოტიშით შემთხვევით დაფასებული დამჭდა, ამიტომ კეთების პრო ჩეიცდა. და არავითარი კეთები, კეთები დავამატე, დავწერები გავაკეთე და ასევე პოტიშტე მოსულ და უბოს. რაღაც მე გამეკეთები. ის რომელი და მომიტა. ახლა დღეისთვის ვიდეო აქ სრულდება და რა ქვია დავაცადეთ აბიდეგებზე და იქიდან დაგემშვიდობებით აჰა ესე სოთა სკინი ცუდი მქონია და მელოდეს ეწავს ეხლა უკვე კაი აჰა ესეთი დამშვიდობება და როგორ მოგწონთ ჩემი სახლი და ამის შემდეგი ვიდეო ავა თუ ეს ვიდეო ავა 10 ლაიქზე გამოვა ამის შემდეგი ვიდეო და ასევე ძალიან ცოტა გვაკლია 1000 ნახოთ